წარწის შედეგ. თიკო? ხო. ბაბუას ხوار დაურეკე შილო? არა. მე გადავირევი რა, ნახევარი საათის უკან ველაპარაკე კორპუსთან ვარ მოსულიო და აქამდე არ მოსულა ჯერ კიდევ რა. კარგი რა დედა, ხო იცი რომ მოვა. ხანდახან მამაც ვერ აგლემს ხოლმე სახლს, როცა ნასვამია, მაგრამ მე ხო მოდის და ბაბუც მოვა. შენ ჭკვიანად იხარ, გასა და ველაპარაკე. დიდი. აი, აი, მოვიდა, გასა მოვიდა. აი, მოვიდა. ჩემო ფუტბოლ ბუტულებო, როგორ ხა მამაგენაცო, ჩემო უგებოვნო. აი. როგორ გაიძინე ხარ აბა ეტევენახი დევენახი აა შეგენაცაროს პაპაშენია აა ატიშენი აკეგამუ აკეგამუ გამოვაქე ნახერა ისე ეგრე დადის გული ამა მივარდა შულო ესე იგი ყუთი კიდე არ ამუშავოდა პაპა ბიტო რა ყუთი რა ყუთი ლიფტი ქვია მაგას ლიფტი ო ლიფტი ქვია თუ რა წაქია მე კიდე ავიღარე რაც აი შენობიო შენ აი შუქი ნატური გამოსასვლელად მე უნდა ჩამოვიდე მაჩხაიდან აი უკანარა მუთაკავ შენ არა რა გინდა გაცო მე არ ვეცადოთ რა უნდა ამის გამოცვლას გამოცვლიდი ეგრევე უცებ გამოცვლიდი ამას რო ამეცადი ზრაკცალი ერთი გამაგებინა მაცვარე ცალა ო შულო დიდი თადრი რომ გება აივანზე გადის მე 3 საათამდე იქ არის 1 საათი ისვენებს ჭამს შემოდის გადის 8 საათამდე იქ არის და ო იღლება შეგენაცვლეს პაპა მე მგონი მამის ხარეს წახველი შენ როგორ წააყარა ტექსტები არა არა აი დეჩები საუჭამე კუთხი ვინა უნდა მეყიდა კუთხი ვინა კუთხისა რატო мама გეხვეწები რა შუაში ახლა კუთხის აი იმიტომ რომ შენ დედა შენს აი გეხარ კაცო აგებედოლათი ხანაკედან მაშენებდა ხან იქიდან გაიძრეოდა ერთხელ მაი ცხოვრებაში კაცო როგორ მამწონს როგორ მამწონს აი ხელები და ფეხები ნაშრომი ჩემინა შენიერია შულო შენიერი მე თვითონ მაგარი ვინა ძალიან მარტო გაიმინა არაფერი არ გამოსაცვლელი ყველაფერი გამოსულია თორემ ვერას გამოგეთებდი და ვერ გამოგეთებდი არა არა ამა ხوار დაუფშვინა შულო რაც აკარა ყოფილი რა ცოტა მართალი ხარ ო მართალი შერიზი გამოგეთებელი ხარ ე ბალღის ლივს გამართე ან რავი მაგისია შულო მე რა მამა აი ეს აიوازე გავიდე შავხედო ეე ბუნება გარემოსა შეგენაცვალე შენა დედამოუა ერარი ჯო როგორი ხედები დაგიტოვეთ რა უყავით ხედები შენი ბრალი იქნება ყველაფერი შე არაფრი გამკეთებელი რომ უთაქა შენა ერა არის ვინ მოუწერა ხელი რომ არაფერი აღარ აჩანს აქედან მე რას მიყურებ გაცო მე ისი გამკეთებელია შენ გიყურებ ზუსტათაცა შენ გიყურებ მე რა მიშენებია გაცო აი აი ფოი შენი რა მაგი სელფი გადავიღოთ რა გადავიღო შულო სელფი არისი რა არის არა შულო მაგრამ მე რა მე ვიცი კაცი თელი ვიცი საფერავ ენერგი ვიცი ეს სელფი არ და რა ტიკრიჭები შულო ხო გარკატა აბა ხო სელფი დასანერგი არ არის უნდა გადაიღო ფოტოა მოდი შულო მოდი პაპა გინაცვლოს აბა მოდი მე კარკა გამოვალ შენ მამას აი გეხა რაღაცა იქნება აბა აკა აჰა აი პაპა გინაცვლოს შენ აკა იგი რა გითხა შენ ბაბუ აღარ დამიძახო კაიგე ეგრე დაიმახსოვრე კახეთში ბაბუაი ქალებს ეძახიან აბა მიდი გაიც აიც შენი გინაცვლე ვიდო ბედოლა როი ყურები ბუივით არ გინდა ჩემსაც აგიყვანო სოფელში იქნება შრომა შაგაჩიო ჰა დავით დავით ჩემილა გადასმელებში დავით ჰა საბუ არ გირჩევ რასაც ხელს კიდებს ყველაფერს აფუჭებს და სოფელი არაოხრო რა შედად იყავი მართალი ხა შედად იყავი რა ცოტა და პატარა ხარ და წესერად ველაპარაკი აქ მე როგორ ველაპარაკები წესერად შენ ახლა ვარ პატარა გათფობის მილები რო არ ცხელდებოდა და 2 საათი ვაჰაერებდი რადიატორებს მაშინ ხა ვიყავი დიდი მოდი ნაჩეთო დედა შენ მაინც ისო მე და ვაჰაერებდა გეხვეწები გეხვეწები რა არ ჩამიშვა რა ერა ბაბუ ნახე დედამ რა მიყიდა ერა შულო ეს ჰოვერბორდია დგები და მიდის ნახე მაჩა ურულოთა ურულოთა ჰა ხო დგები აბა გამაიარე გამაიარე პაპაგენაცალოს აი დედა უტირა სადამდე წავიდა ტექნიკ აკაცო მაი დამათხო ეგარა სოფელში რა აი იცაბუტათ პაოროში დავიჭერ ჩემ ვირსა და აი ჯემანა ჩემ ბეღებს დაინახავს ჩაუხრო მინისტრაქსა შეგდე მიყურე ეგრე დაგი ბჭო და აუ ვიდი ვიდი შამპურები გამაიტა შენა კადი გამოვიტანე შამპურები გამოვიტანე შამპურები გაცო. ჰე მიდი. შენი რა. შამპურები რა დგინე გაცო.
როგორ თუ შამფურები რა თქმია, ვიჯო. ლობიო, საცირკო რომელი ჩაგეტარო. არინა შამფურები წვადი რო დაუღეჭართ აიყლა. ვიდი ვიდი ბაიტანი შამფურები. დადი კი, დადი გაიე, ვიყავს, კი ვიყავს, კი. გაიე, აგარჩიტი. აი, ფულბული ცარევლები, ენა ცვალე შენა, არა ხარამის დასალი შენა. აი, კაცმა არ უნდა გალეინო, შენ ზარმაც. აშვინე მე არ თქვა მაგეთ ეტე. აი, გიჟდები, კაცო, გიჟდები, რა გაძლებინე აი 4 კედელში, კაცო. აი, რა გაძლებინე. კარგი мама, რა 24 საათი გასული ვარ დილიდან სამსახურში. აგერთი კო კიდე სკოლა, მასშტაბლებლები, ძირითადად ანზორია სახლში. დედაღოა, გამახსენე ხო? მაგის სახელი ანზორა, ნორმალური ხარ, კაცო, სახელი ანზორა იყო. იმაი გაიყვება. აი, აი, შენი. შე არაფერ მაქნისო, შენ. აი, რა საკეთე მთელი დღე ტელევიზორთან რო ხარ, ა? კაი, ტელევიზორი კაი, მე მომწონს. აი, მე თავი უყურებ ეს ხშირად. არაფერ საკეშირია, ებრე. ის უნდა მეშინდეს, გამოსინებს თუ რა. გამოსინებული ხარ, შვილო, დასხივების არ უნდა შეგეშინდეს, გაიგეშინა, აი. აჰ, თქვენ რა გითხარით? მიდი, მიდი შამფურები მაიტა. გადი, შემოვუტანე ხო შამფურები, შემოვუტანე შამფურები. დაიღალე, ე ავტობუსში ჭაღჭაღები და კაცო, ხო, შვილი. მოდი, ტიკტოკი გადავიღოთ. ერთხელაც მეტყვი ბაბუს და აი, ახედა რო გახრა, მაგრამ ეგ დიეცები, გაიგე, პაპა მეთქი, შვილო, პაპა. კარგი, მოდი ტიკტოკი გადავიღოთ. რა უნდა რა ტრაკიო შვილო, რა ტიკტოკიო. ა, ტრიკტოკი. კარგი, მოდი შვილო, აბა. აბა, მოდი, რა უნდა გავიღოთ. არაფერი არის, უბრალოდ უნდა ამყვე. იდი შვილო, მე ყველაფერი შემიძლია, მამა შენ მაეკითხოთ, თორე. ა? აბა, რა სამშვიებით, აბა? რა უ? აი, ცა, აი, გადა შვილო, აი. აგე გატყუარდა, ტრაფიკიამ ჩემის გადაანგრეულ მამა და ჩაუსარა ბალყველაფერი რა. უნდა დახრა თავში გაიგეს რაღაცა. ეს შობენა ჩემი ესა. წამოსოფელში შუა აიბა და რა გაჩერეთ მიამი. ეხლა რა დროს TikTok-ი ახლა მოემზადე, მასწავლებელი მოვიდა, წიგნები მოამზადე დროს რა. აი, ბალხს რო ეგრე შაუშლი ხელს რა. ხო, ბაბუ აქ მე ვიყავ მასწავლებელი უნდა მოვიდეს. ჩაცი ვერ, შეწარია. გაი, გაი, მოდი ვარ, გაი, გამოდი. დადი, გაი, გაი, გაი. იქნებ ამას ირადელი ვი დაგანგრიო ძულები შენ მაძმა კაცებმა. მალიამო, მანქანას დამცა რაღაცა და მალიამო. ეი, დედაოტი. ო, მომდა. მომდა, გამოდო, აუ, მომდა. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა, ჩემო საპა. გამარჯობა, მას. ბაბუ, გაიცანე, ეს ჩემი მასწავლებელია. გამარჯობა. мама ჩემი არის გაიცანე. სასიამოვნოა, ლაურა გენეცალე. როგო გურძნიმ ტევნებივით ხელები გაქვთ თქვენა. მართოთ გაიხარეთ დიდი დაკოგენეცალი. აბარაში კი გენეცალი, მართოთ აბარაში თიკუნა გენეცალი. გაცანი ჩემ თავი. მას როგორ გაგავა? კარგა გაცანი კაცო. უთარი ყველაფერი შეუძლია мама ჩემს. ჯერ არ დაბერებულად ხო? აი ის არის თქო რა ქვია? ლომია თქო კაცო, ლომი ულვაშებიანი თქო. გაცანი უკეთ. აი ცა დამშვიდი. мама შვილო, აბა გაიგე მიდი გათხოვილია. გათხოვილია мама რა ჩანს? შენ რა ჩხუბარი იქნება? უთხარი мамаჩევი ხვალგე პატიჟება ფილარმონიაში ჩხიკები იუბილეზე თქო. რა ფილარმონიაში რა ჩხიკობი мама, როდინდელ რაღაცას მეუბნები, არ გამარჯიჯო. მაგრამ მოხსნე შეგა. რა ხენი ხანია мама, მოდი გეხვეჭე დაჯექი და. მოდი შენ დაჯექი მე მივხედავ საქმეს. დაჯექი, მოდი ცოტა დაჯექი. რა შემე ჩადინებს ვარხსა? მატიკაში. ო. ეი. მათემატიკაო. ანუ დიახინი წერ. ამეცადინეთ ბარხსა? კი ბატონო, კი. მადლობელი. მათემატიკა. აი და ჩემი ასაკის მუტრუკებ თუ მომზადებ, რა მე რო იყო. აა თქვენი ასაკში, არა, თქვენს ასაკში რა შეგჭირდებათ მათემატიკა? თქვენ ეხლა გაყოფა გიჭირთ თუ გამრავლება? ახლა მე პრინციპში ორივე საფლობ, მაგრამ ეხლა ეგრე ვარ ანთებული რომ გამრავლება ხო არ მივაწვეთ მეთქი შვიდი მუსიკი ფონზე. ბოდიშ გიხდით ვამეცადინე მაგროეთ თუ შეიძლება ბოდიშ. როგორ გეკადრე ვარ? დადე ტელეფონი. აიშა. მათემატიკაო. კახეთში ხართ ნამყოფი თქვენ? კახეთში გახლავართ, კი. ოო. კი ბატონო.
მეთქი რავი აი შაფათკვირა ეხوار წამოაჩვენს საცქო. აი მე თქვენთან რა მინდა კახეთში უკაცრავად? ჩვენსა? რა უნდა გავაკეთო კახეთში? დილით თუ საღამოთი? ბატონო? არა, თქვენ რო იკითხეთ ახლა რა მინდა იქაო, დილას რა უნვაკეთო თუ საღამოთი მეთქი? თუმცა მე გეტყვით. დილა იყო ძენი დავჭლიდოთ. სალამო ერთმანეთი. მამა, ოკეთებ, მეხვეწები მიეცი საშუალებად ამეცადინოს, კარგი. მე შულ, ყველაფერი მივეცი, ის არ მაძლევს თორემ. მე ყველაფერი მივეცი. აა, დაიცა გოდიში. გოდიში. დაიცა. ოუ! ვაიმე. ბაბი, შენ გიგენას ვარ მაგტრუბ გისაღებ, ის შენა? დაიც არის, მისი კაცო, რაღაცა მკლაუნს ნიკესიო. აჰა, ხო. აბა, რომელი? ბაბი! ხო. მე ვარ, გიგლა. ესე შობელ ზაღრო. სანამ მომაგენი აქ, აჰა. მაგაგენ, ბაბი, მე და ნიშნულობა საქმეზე ვარ. ხო, აბა, გისმენ, გისვენ შულო. ბაბი. ხო. შენ ვირ უშენავაი შოუ, სუკე. რასაო, შეშობელ ძაღლო, ის აიქენი? მოწყენილი იყო, ფინთად იყო, ფინთად. მოვიყვანე ჩემთან და ავამშვიდე, ხალბირი მოვიყვანე. თავლაში იგრე შევაბრძანე, როგორ დედოფალია, შეფთხია. შენი, შენი, აი, ჩამოვალ მან და მე შენ გაჩვენებ შენა, როგორ უნდა სხვის ვირების... მოიცა! ის არა. ბაბი, გლახათა გამიგე, აი რა გეჩქნა. მაიტანებდას მოგიყვე, ბაბა ეოვნებ. მამისვინე ახლა შენა, მოდი შულო გა, ექიდან გაიგიდა რომ ჩამოვარ მან და მე შენ გაჩვენებ როგორც უნდა საქმე გაკეთება. ოკეი? ოკეი. ო, ეგრე მეც არ ვიცი რას არ ეგ ვალღმამასავლა და აი შემაიმუნო, ვიცოდი, არა არ ვიცოდი გეიზავდა. მეც ეგრე დავავირო. აა, ბოდიში. გეგე თუ იცნობ ცულხანიშვილს თქვენ? არა, არა. ძალიან კარგი, ძალიან კარგი, თორე ვერ გავედავდი ვერაფერს ეგა ეგრეა ჩემთან. მაგაი ვიც გაიცნო, ყველა ცოლად მაიყვანა და მაგიტო. მეორე წიგნი მოიყვანეთ კუნარაშვილო. ო, მიდი, მიდი, პაპა, მიდი, გადი რაღაცა ახლა. აქ არ მაქვს იქითი. ო, იქითო ტახში იქნება, შვილო. ისე იცით რა მაინტერესებს, სულ მიდოდა მეკითხა. ისე მართალია რომ კახელი კაცები ცოტა ბილწით ყაობით ხასიათდებიანო, მართალია? მაგით ხელს დედი გაიგეში. მამა, კარგი, რა მოგივიდა რა არის? რა არის? ჩვენ შეგვიძლია ჩემო რა ვასაკეთე? ჩემი გინება სადღაიგე დედა მო მოდი შულო აქ. მოდი პაპა გენაცალოს. მოდი ეთი აი. მოდი გენაცალოს. აი რაღაც უნდა განახო. მიდი შულო. მოდი პაპა, მოდი გავიდეთ გარეთ. აბა, მიდი აი ეგრე გავიდეთ გარეთ. რა? აი. გასაკეთე. მამა, აუ. მათემატიკა. აი, ხლა იქნება სურპრიზი. დაიცათ კი შუბილ ზაღლი მოთხინა კაცო, იყავით მან და. დავდიოდი ვაჭა. აბა, რაზე ვლაპარაკობდით ჩემო ხაშლა მინაჭერო? ხურცენივით ქალი ხარო? დაიცა კაცო ეგრე თქვი. კარგი იყო ეგრე. აბა მოდი, აი ეგრე აა. დაკაც. აი, შემო მოტევანო ურზნისა, შენ კი გენაცვალე შენ არა? იგრე უნ მიგჭლით, მოგჭლიტორო რავი რა. აი მოდი ახლა, აი, აი მომოწრუყე შენ ემურა თატუჩევი. აბა მიდი, აბა მიდი. მიდი, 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 მიდი. აუ, წაუ, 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 წაუ. აი, ეგრე რა. აი, ეგრე რა.